საგიბრუნდით, მეგობრებო, პირდაპირ ეთერში თქვენ პროგრამა პიკის საათს მენთ FM 104.4-ზე და მოვიდა დრო იმისა, რომ ვისაუბროთ აბი გლუკოზას შესახებ. აი თუ რა ფორმით და რა კუთხით, ახლა ამ ყოველფერში დაგვეხმარება ჩვენი სტუმარი, რომელსაც ასევე წარმოადგენთ ინგა აბი გლუკოზა. მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ჩვენ სოციალურ გვერდზე Facebook-ში აღმოგაჩინეთ თქვენ და ასე დაგვაინტერესა არამხოლოდ იმ ფოტო მასალამ, რომელიც არის განთავსებული ამ გვერდზე სახელწოდებით აბი გლუკოზა, ასევე თქვენმა ერთგვარმა დევიზმაც, რომ ბუნების ძალა თქვენი ჯანმრთელობისთვის. ზაინტერესოა, როგორ გაჩნდა ესეთი დაწესებულების შექმნის იდეა და რაც მთავარია, აქ ყველაფერი რაც არის თავმოყრილი, როგორც ჩვენ ახლა ვარაუდობთ, ალბათ თქვენც დაგვიდასტურებთ, არის ნატურალური და არის ქართული. აბსოლუტურად ყველაფერი ქართულია. მოდი თავუხსნათ მსმენელს, რა შეა საქმე, რაზე ვსაუბრობთ. Ну, ამ აბი გლუკოზას ასე ვთქვათ, უკვე დიდი ხანია ვეწევი, წლების განმავლობაში ამ სამკურნალო მცენარეებს და სასარგებლო მცენარეებს, როგორც მომყავს, ასე ვიმარაგებ და მყავს ჩემი მომარაგებელი რამდენი წელია და მეგობრებმა ამ ტეხეს ასე ვთქვათ, რომ დროა უკვე გამოხვიდეო ცოტა სერიოზულად ამ ასპარეზზე, ვინაიდან ეს პროდუქცია ძალიან წირეთ არის, არ გვაქვს ფაქტიურად ესეთი სერიოზული და საინტერესო პროდუქცია და ნუ რაღაც ვეცადეთ და გავაკეთეთ და მაქსიმალურად მინდოდა, რომ ეს ყველაფერი არ გავდეს რაღაც დიდ წარმოებას, თუნდაც ამის საშუალება ნამდვილად გვაქვს დღეს, მაგრამ ნუ და იყოს პატარა დახლი, იმიტომ რომ მე მჯერა რომ პატარა ქვეყნის ბიზნესი არის პატარა ესეთ დახლებში, საინტერესო ადგილებში და ერთი კაცის, ორი კაცის ესეთ წირ ბიზნესში და საქმიანობაში, რომელიც გავრცელდება და სიამონებას მიანიჭებს ხალხს და არა რაღაც დიდ ასე ვთქვათ იმებზე გასვლა. ინგა, ვიდრე ჩვენ ვისაუბრებთ იმის შესახებ, თუ რა პროდუქციაზეა საუბარი, თავად სახელწოდებიდან დავიწყოთ, რატომ აბი გლუკოზა? ბავშვობიდან მიყვარს ბატონი ელდარი და მისი ფილმები. ეხლა სანამ შემოვიდოდი მაღაზიაში საუბრობდით, ცუდ ხასიათზე ვარ, ვუყურებ, კარგ ხასიათზე ვარ, ვუყურებ, რეპლიკა მინდა და ზეპირად ვიცი და სულ იქიდან მოდის და ხანდახან ვაწუხებ კიდევაც ხალხს ამ რეპლიკებით. სიგიჟემდე მიყვარს და ნუ პირველად რო დავრეგისტრირდი Facebook-ზე, აი ეს აბი გლუკოზა უბრალოდ დავწერე რაღაც ისე და მე მოხდა ისე, რომ საქმიანობამ და ამ აბი გლუკოზამ რაღაც ერთმანეთში ძალიან ლამაზად ჩაჭდა და პიარიც კი გამოვიდა ერთგვარად, ხო? ხო და რაღაც მოხდა ისე, ნუ ნახევარი ქალაქი მიჩნევს როგორც აბი გლუკოზას და მეთქი თემაში აბსოლუტურად და მოდი ბარემ იყოს და დავარიგოთ აბები და ბროწეულს. კი ბატონო, ჩვენ აი გვაქვს საშუალება, რომ სოციალურ გვერდზეც მივადევნოთ თვალი იმ ფოტოებს, რომლებიც არის განთავსებული თქვენს გვერდზე და აი ჩვენ ხვდება ძალიან საინტერესო სახელწოდებები, მაგალითად ძველი ქართული წესი დაყენებული და დამწიფებული შვრიის დო, ასევე შეგხვდა მცენარეული ზეფირი, მარწყვის ხიზილავა და ასე შემდეგ. აი თუ შეიძლება უკვე მსმენელი ჩავაყენოთ საქმის კურსში, რა მცენარეები იყრის თავს და რაც თავარია ესეთი რაღაცნაირად ეგზოტიკური და პიკანტური სასუსნავებიც. 150-მდე სამკურნალო, სერიოზული სამკურნალო მცენარე, რომელიც ფარმაკოპეით არის მიღებული, არავით არის ჰომეოპათიას და სასწაულ შხამებს ადგილი არ აქვს, მიუხედავად იმისა, რომ ვიცი ეს ყველაფერი კატეგორიულად არ ვეთანხმები. არ მინდა, არ მიყვარს, არ მომწონს და ამიტომ არის ის რაც უნდა იყოს. ამის გარდა, ნუ მე ორი შვილის დედა ვარ და ვიცი რა რთულია სიტყვაზე, ჩვენ ხო შეფუთვის ეპოქაში ვცხოვრობთ, ხო? და რა რთულია რაღაც სასარგებლო საკვების მიწოდება ბავშვისთვის, იმიტომ რომ ბავშვს მოწონს დღეს შეფუთვა. ამიტომ წამოვიდა აი ეს სუში, იმიტომ რომ ვიცი რასთან მაქვს საქმე და ბავშვებს მოწონთ ეს ყველაფერი. ეს არის შეფუთვა. შეფუთვა იმისი, რაც ბავშვმა უნდა მიიღოს ასედაც და ისედაც. გესმით? ანუ ავცით შოკოლადს. შოკოლადიც არის ცუდი, მაგრამ ყოველდღიურად და რაღაც აი ამ იმის სახით და მივირთმევთ სუშის. ავცით სიტყვაზე რაღაც ხელოვნურ წვენებს და სმუზის კი არა და შეიკებს ქუჩაში და მივირთმევთ ხიზილალას, რომელიც არის გაკეთებული აბსოლუტურად ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტი, უბრალოდ ტექნოლოგია, ცოტა ისეთი რთული, მაგრამ ძალიან საინტერესო და სახალისო ბავშვები დამეხმარებიან, იმედია აი ამ ჩვენ ასე ვთქვათ სივცეში გავაკეთებინებ მეც აი ამას ყველაფერს. რაც შეეხება დოს, ნუ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ეს რაც მაქვს შვრია ყოველ შემთხვევაში დღეს, ეს არის არა მარტო არაქიმიური სასუფი, ჩვეულებრივი სასუფის კი არ გვეხმარი, ეს არის ბიოდინამიური წესით მოყვანილი ასე ვთქვათ შვრია და ეს არის ძველი ფშაური რეცეპტი. ძალიან ბევრი მეგობარი მყავს სოფლად და ტყეში და ისინი მეხმარებიან ზირთად მომარაგებაში და ნუ ხან ვუხტი, ხან ვუხტი ზირთად რა თქმა უნდა, მაგრამ კავშირი გვაქვს და მე თვითონ ჩემზე გამოვცადე ეს დო. დიახ. დავაყენე
ფანტასტიური რამეა. ზუსტად ვიცი რომ სიტყვაზე კომუნისტების პერიოდში მსგავსი რეცეპტები იყო სანატორიუმებში, ეგრეთ წოდებულ სანატორიუმებში და რაღაც ვიფიქრე რატომაც არა. ყოველ შემთხვევაში ცით რაშია საქმე, აი ცოტა მაღაზიანებს ეს ფაქტორი კიდევაც. როცა ნახევარი საქართველო დაუშვათ იწყებს გახტომას ჯინჯერით, გოჯის, რაღაც კენკრით და ყველაფრით იმით, რაც პიარით მოვიდა, ხომ? ну რაღაც ეს ცოტა არასერიოზული კი და მავნეც არის რაღაც მაღაზიებში ვისაუბროთ თუ გნებავთ ანუ სიტყვაზე ის ამარანტი რომელიც მე თვითონ მომიყვანია საქართველოში ჰექტარობით მომიყვანია ამარანტი კი ფანტასტიკური სცენარია მაგრამ ხოლთ იმიტომ თქვენ სადღაც ინტერნეტში წაიკითხეთ რომ ძველი აცტეკები თქვენ იცით ძველი აცტეკები რისგან კვდებოდნენ მათი ჯამთელობის რა ვიცი ბარათები გაქვთ სიტყვაზე რა იცით რა სპეციფიკა ქონდათ იქ ხო ძველი აცტეკების სამკურნალო წამალი. თქვენ არ იცით აცტეკები რისგან კვდებოდნენ და რით იყვნენ დაავადებულები და რამდენხანს ცხოვრობდნენ, ხო? სიტყვაზე. აი ეს ამას მინდა ავწერ და მინდა გავაპროტესტო სერიოზულად და ეს არის ფაქტობრივად. გარდა იმისა რომ ანუ ეს რა თქმა უნდა პირდაპირ ნიშნავს იმას რომ რასაც ინტერნეტში ამოვიკითხავთ საკუთარ თავზე არ უნდა გამოვცადოთ, უნდა გადავამოწმოთ ეს ყველაფერი, სწორედ თქვენი გვერდი სოციალურ ქსელში და თქვენი საქმიანობა დაგვეხმარება იმაში რომ გარდა იმისა რომ პოპულარიზაცია გავუწიოთ ქართულ რეცეპტებს, ქართულ პროდუქციას, ასევე ვიცოდეთ რას რისთვის მივიღებთ. აი იგივე ჩვენ ვახსენებთ შრიის დო რომელიც აი ჩამონათვალ არის რომ შველის პანკრეატიტს, ჰეპატიტს, დიაბეტს, ნაღვლს, გასტრიტს, კოლიტს და ასე შემდეგ. ხელს უწყობს, ასე ვთქვათ, გაჯანზახებას და მკურნალობას. ხელს უწყობს შველის ცოტა სხვა რამე. პანაცეის, ხო, პანაცეის ისა ნამდვილად არ არის ეს დო. ხელს უწყობს, მოდი ყველაფერს თავის სახელი დავარქვა და მე ხლა ჯინჯერი არ ჩავანაცვლო ჩემი რეკლამით, ასე ვთქვათ. მაგრამ, ნუ აი მინდა მივმართო მსმენელს, ძალიან გთხოვთ. ხა არავინ არ არის, არც მე მიყვარდა სკოლაში ბოტანიკა დიდად, მაგრამ ჩართეთ პერიოდულად ლოგიკა, როცა რაღაცას კითხულობთ. ჩართეთ, იმიტომ იმას წერს ჟურნალისტი, ან არა ჟურნალისტი პოპულარობის და რაღაც იმას რომ უნდოდეს ინფორმაციის მიწოდება, აუცილებლად წყაროსაც მიუთითებდა, აუცილებლად. ამიტომ როცა კითხულობთ, რომ რაღაც ჩაი, თქვენ გშველით გასახტომად ადამიანს, რომელიც ის კომპიუტერთან, Facebook-დან 24 საათი არაფერი არ უშველის. ჯინჯერი არის ფანტასტიკური რამ, თუ თქვენ სიტყვაზე ვარჯიშობთ, გაკლიათ ტონუსი და ტონუსში რომ მოიყვანოთ სიტყვაზე ორგანიზმი, შეიძლება დალიოთ ოდნავ მირთვათ ეს ჯინჯერი. რაღაც ჩვეულებრივი დოზით. ან იგივე გოჭი, ან იგივე სიტყვაზე რაღაც სექტა, მე მგონი თბილისში ჯუკანის და ეს ბანანი და მაწონი და ასე შემდეგ. ცოტა გიყვარდეთ თქვენი თავი. რაღაც თუ არის დაეკითხეთ ექიმებს, ექიმია როგორც იყო არის და იქნება ალბათ და რაღაცნაირად ცოტა გაი, ну, რა ვიცი, ეს პატივი თქვენ თავს, ხო? არ ცხოვრობ ჩვენ შუა საუკუნეებში, რომ რაღაც აი ესე ჩვენ თავებს მიხვდეთ, როგორც ძველი აცტეკები. ინკა, ეს რეცეპტები, რომლებიც იყრის თავს აღნიშნულ სოციალურ გვერდზე და თქვენს დაწესებულებაში. ამ რეცეპტებს თქვენ დამოუკიდებლად ეძებთ, ვინმე გაწვდით, ამ ბუნებრივ ალბათ გადამოწმებული ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ვრცელდება თქვენი მეშვეობით. თუ შეიძლება მოგვიყვეთ აქვე ჩვენ საინტერესო პატარა პოსტსაც დავაწყდით აბიგლიკოზას გვერდზე რომ ქართული მცენარე ვარდისფერი ფარსმანდუკი რომელსაც ძველად საქართველოში დედები ქალიშვილებს მზითებში ატანდნენო მიტკალში ჩაკერებული პატარა ტოტი აი ჩვენ ფოტოსაც უჩვენებთ ჩვენ მსმენელს და მოდით მოგვიყვეთ აი ესეთი ისტორიების შესახებ როგორ იყრიან უკვე ისინი თავს თქვენთან ნუ წარმოიდგინეთ რომ ბოლო მინიმუმ 5 წელი ზაფული თუ მაქვს დრო შაბათი მაინც და კვირა ვარ გაქცეული ტყეში. წარმოიდგინე რამდენი ადამიანი ხვდება იქ. სოკოს მკრეფავი, ვიღაც ძველი papa, რომელიც მარტო ცხოვრობს იქ სადღაც სოფელში. ესენი არიან ჩემი მეგობრები, ცირითადად და ეს არის ჩემი, ასე ვთქვათ, საზოგადოება დღესდღეობით და ყველაზე საყვარელი ხალხი, რომელიც მეხმარება. რა თქმა უნდა, ეს პატარა-პატარა ისტორიები, ხო? მესმის ბებიებს შეიძლება არ იცოდეს, რომ ეს არის ფარსმანდუკი და შეიძლება არ იცოდეს, რომ არის ვარდისფერი სიტყვაზე, თუმცა ყვითელია გარეგნულად ვარდისფერი ფარსმანდუკი. შეიძლება არ იცოდეს, მაგრამ მოგიყვეს, რომ აი ეს ჩამიდო დედამ და ასე იყო ეს ძველად, აი თვალი რო არ გეცესო და რაღაც ესეთი და თვითონ ფარსმანდუკი არ მართლა ქალის მცენარეს ეძახიან ფარმაკოპიაშიც კი, იმიტომ რომ ჯერ ერთი
ფანტასტიკურია სიტყვაზე ფანტასტიკური საშუალება კანის მოსავლელად. მეორე ენერგეტიკა აქვს, ასე ვთქვათ, არის მცენარე ქალური, კაცური, ასე და ფასმანო კითხება ქალური მცენარე, რომ ძალიან აგდება ქალებს და აი ეს ორი ისტორია რაღაც შევაბი და უბრალოდ გამოვშვი ასეთი პოსტი, ასე ვთქვათ. არის უამრავი ისტორია, რომელიც ხეებთან, მცენარეებთან, ეს ძველი მითოლოგია თუ გნებავთ, რა თქმა უნდა ეს გზატკეცილია. აი ერთი საინტერესო ამბავი თუ შეგიძლიათ რომ მოგვიყვეთ. რა ვიცი, აბა რომელი ერთი მოგიყვეთ სიტყვაზე, უკვე იმდენი აღარ მახსოვს, მაგრამ მოდით გზადაგზა რაღაცას გავიხსენებთ სიტყვას. კარგი. იქ მცენარეები სიტყვაზე იგივე ჩემი საყვარელი და უსაყვარლესი გუყვითელა. ის მოყვავს. იმას ვთესავთ, აი ესე მიმაქვს მთაში, ოჯახებში მიმაქვს ეს ყველაფერი სიტყვაზე თესლი. ვაძლევ და მე ვყიდულობ მათგან პროდუქციას, ვინაიდან კიდე ერთ რაღაცას მინდა გაუსვა ხაზი. არავის არ მინდა ვაწყენინო. როცა თქვენ წაიკითხავთ, რომ თქვენ შველი სიტყვაზე ფიტრი, ჯერთი ფიტრი შხამიანია, მაგრამ ამაზე არ მაქვს საუბარი. ყოველ მცენარეს აქვს თავისი მომარაგების წესი. და ეს არის პრინციპალურად მნიშვნელოვანი, არა მარტო იმისთვის, რომ სიტყვაზე გიშველოთ და გამოგადგეთ ის მცენარე, არამედ იმისთვის, რომ თავს არავნოთ. გვირილა რომ გვირილა, ისიც მავნებელია გარკვეული დოზებით და იმასაც აქ რაღაც. როცა ჩემთან, აი ჩვენთან სადახლოში მოდით, რა სიტყვა მაღაზია რაღაც არ მიყვარს და არ მომწონს და ვეძებეთ რაღაც ქართული სიტყვა, რომელიც შევცვლედით ამ მაღაზიას და როცა მოდის ადამიანი და იღებს რაღაც მცენარეს უკან აი შეფუთვაზე, არ უწერ დანიშნულებას, რისთვის არის კარგი და უწერ ყოველთვის რისთვის არის მავნებელი. ეს არის პრინციპალურად ჩემთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ერთია ბიზნესი და კარგია თუ ყველაფერს გავყიდი და მეორე არის ის, რომ ყოველთვის ვამბობ ამას, ის ფული მინდა, რომელიც შერგება ჩემ შვილებს და წამლად არ გამომადგება, ხო, ყველაფერი ტრიალებს ამ ქვეყანას. ამიტომ ყოველთვის როცა ნუ გააჩერებთ ამ მანქანებს სადღაც, როგორც ხედავ ტრასაზე გააჩერეს, გავიდნენ, დაკრიფეს, არ შეიძლება ასე. ყველაფერს აქვს თავის ვადა, თავის დრო. ეს ყველაფერი თუ ყიდულობთ, იყიდეთ ისეთ ხალხთან, რომელსაც ესმით ეს ყველაფერი აუცილებლად, აუცილებლად, იმიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მეორე მაპატიეთ კიდევ ერთი რამ, მე ამ დღეებში ვაპირებ ალბათ ეკოლოგიის სამინისტროში მისვლას. მინდა თუ გამომივა, არ ვიცი, ავიღო ნებაყოფლობითი ლიცენზია. უამრავი მცენარე არის წითელ ნუსხაში. დიახ. ძველად, აი ძველი ქართული წესი. როცა ადამიანი რაღაცას იღებდა ბუნებიდან, ის რაღაცას ბუნებაში აბრუნებდა. ადამიანი, რომელსაც არ უყვარს ბუნება და რომელიც იმას არ უფრთხილდება, ვერასოდეს ვერ გამოიყენებს და ვერასოდეს ვერ გაიკურნება ვერაფერი. ქაბატონო, ინგა გთხოვთ რომ მოირგოთ ყურსასმენები, მსვენელი გვიკავშირდება დილა მშვიდობისა. გამარჯობათ. გისმენთ. გამარჯობა აბი გლუკოზა. მე ვარ ძალიან ამ შემთხვევაში ვერა ვარ კარგი ცოტა სიცხე მაქვს უკვე თელი კვირა. რა გავაკეთო, მითხარით რომ დოდნა დამწიო სამ სიცხემ და ვინ კარგები გავ. და არის გამო გაქვთ სიცხეც, ხო არ ვიცით, კაცებული ჯანდებით? კაცებული ვარ ალბათ, ხო. აი დაიწყო. მადლობა ზარისთვის. აი რა შეგვიძლია გურჩიოთ? არ დაგიდოთ, არ ერთი წუთი, ერთი წუთი. მე მინდა გითხრათ, რომ დღეს ვასილ ამაშუკელი ზული არის. და ჩვენ ხუთი წლის წინ ისეთი საინტერესო ღონისძიება მოვაწყოთ ვასილ ამაშუკელთან დაკავშირებით და აი ხოლმე ქუთაისისკენ მიემგზავრება ბატონი გოგი დოლიძე და დღეს იქნება საოცრად დიდი ზეიმი, რომელიც ვასილ ამაშუკელს ეძღვნება და მინდა მათ ყველას მივესალმო სამწუხაროდ და უსურო წარმატებები. და თქვენ ვერ მიდიხართ სიცხეს გამო? ვერ მიდივარ სიცხეს გამო. აბა მაშინ და გიშველოთ ესე ინტერესი, ხო? ჩვენი საყვარელი გრიშა მასწია ახლა ხაზზე პიონერ ფილმიდან. აი ახლა ბატონი გრიშა. დიახ, დიახ, დიახ. ბატონი გრიშა ჩემი დედამთილის ძმაკაცი. მაშინ ვუშველოთ, მით უფრო. ბატონი გრიშა, თქვენ ძანდებით პიონერთა სასახლეში დღეს თუ სახლში? არა, ეხო სახლში ვარ, ბახტრიონის 7-ია, მერვე სართული. მერვე სართული. ესე იგი, ბატონო გრიშა, თქვენ სახლში ამ ეტაპზე გაქვთ სიტყვაზე იგივე გვირილა, იგივე ჯინჯერი და ასე შემდეგ. თუ ჩვენთან მოვიტანოთ ეს ყველაფერი.
აი თუ მომიტანთ ნამდვილად ხო ჩემ მეუბნები აი ნამდვილად მოგიტანთ იმიტომ რომ ვარ ეთერი გოგატიშვილის რძალი და ნამდვილად მოგიტანთ ეს გამომავალში მაშინ ვის რძალი ხართ ეთერი გოგატიშვილის აი მე ვენაძალი ძალი მაგონე ცხრა ასე რომ თქვენს გაციებას აუცილებლად უშველი დიდი მადლობა ბატონ გრიშას ნახვამდის და ჩვენ ინგა განვაგდოთ საუბარი თუ შეიძლება იმის შესახებ რომ ყველაფერს აი მცენარის ასე ვთქვა დააღებას მოყვანას თავისი წესი აქვს და თანაც აღნიშნეთ რომ კონკრეტულ ადგილებში ხდება აი მცენარების მოყვანა აუცილებლად იმიტომ ჯერ ერთი არის ну პირველი რა თქმა უნდა ეკოსისტემაზეა საუბარი მეორე არის ის რომ მზე თუ არა ეს არ არის მისტიკა ხომ აქ არის წვენზე საუბარი რომელიც მოძრაობს მცენარეში აქ არის ეთერზეთების მაქსიმალურ დოზაზე საუბარი სიტყვაზე თუ ფესვი გჭირდება ის მხოლოდ მხოლოდ ოქტომბრის მერე უნდა ავიღოთ როცა მცენარე არ არის ფაქტიურად და ის ვინც არის ის ხო იმას ვერ აღებს არის კიდე ერთი საფრთხე სიტყვაზე ორი წლის წინ უცხოელებმა საქართველოში ну რაღაც დიდი რაოდენობით ძირტკბილას ყიდულობდნენ მიქონდათ სადღაც ეს ძირტკბილა და ну წარმოიდგინეთ რომ დაუშვოთ შარშან ჩემ მიწაზე ვენახში ვიხმარე ქერბეციდი სასუქი უამრავი ქიმია და წელს ამოვიდა სარაველა ძირტკბილა სხვათა შორის სამი ძირტკბილა გვაქვს საქართველოში და ერთ-ერთი არის ნუსხაში თეთრი მაგრამ ну ამას შევეშოთ ამ ეტაპზე და ვაიმე ფულში ხდიანო რა თქმა უნდა მოკიდა ამ ფესვებს ხელი რა თქმა უნდა ეს დროულად არ მომხდარა იმიტომ რომ ძირტკბილა უნდა დაახლოებით უნდა ავიღოთ სადღაც ნოემბრის დასაწყისში და გარკვეული ამინდი ჭირდება ამას და ამას ამან ხელი შეუშალა ივნისში ხო სარეველა ვაშა მაქვს პრეპარატი რომელიც შემიძლია გავყიდო ну ვერ გაყიდა იქ უცხოეთში და ჩააბარა აქ აფთიაქებში ან არა ну აფთიაქებში მე ამ შემთხვევაში გულისხმობ რაღაც ისეთ კერძო აფთიაქებს და რაღაც სიტყვას შეიძლება აი ესეთი ძირტკბილა მოხდეს თქვენ სახლში ბავშვი ახველებს მოვადუღეთ გავაკეთეთ და მივეცით ბავშვს მე ვთვლი რომ ამ შემთხვევაში ანტიბიოტიკი ბევრად გამართულია ვიდრე ასეთი ძირტკბილას გამოყენება ან შეიძლება ასე ვავნოთ თან რა თქმა უნდა შეიძლება ვავნოთ ბავშვს როგორც მინიმუმი უნდა იყოს ესეთი ადგილი სადაც სასუქი არ მოიხმარება სადაც ხალხი ხიარდადის მანქანები ნაკლებად დადის და ასე შემდეგ. აი ეს რეგულაციების შემოღება, ვისი პრეროგატივაა რომ ავიღოთ დაცულები? ეცით რა არის, ეს არის ერთი ჯანდაცვის სისტემა, ჩვენთან არაფერი არ მოწმება, ხო? ჩვენ ხო ვიცით, ჯერ ვერ და ალბათ მივალთ იქამდე, რაც ეხება იმას, რომ როგორ მოვიმარაგოთ, აი კვადრატულ მეტრზე ეს არის ესეთი დაუწერელი კანონი. იმათი, ვისაც ბუნება უყვარს და ვინც ამიც არ. კვადრატულ მეტრზე მე მაქვს უფლება ავიღო, მოვიმარაგო დაახლოებით 1 მეათედი იმ მასალის, რაც იქ არის. აი, ამის წინათ გახსოვთ, იყო დეკას ჩაი, დიდი წარმოება და გადარეული დავდიოდი, მეთქი დეკა არის ნუსხაში. წარმოიდგინეთ, არა ქართულ, სოფლიო ნუსხაშია. ამ დროს სიტყვაზე მე ჩემთვის რომ მინდოდეს სულ 28 დღე არის მასში წელიწადში როცა შემიძლია მოვიმარაგო კარგი დეკას ფოთოლი ჩაისთვის დეღ წარმოიდგინეთ და რამდენი დეკა უნდა გავაფუჭირო წარმოება დავიწყო და ეს ყველაფერი კიდე გავიტანო ექსპორტზე სიტყვაზე რამდენი დეკას გამრავლება მომბრუნება ამ სიტყვაზე პლანტაციები ურთულესი რამეა ამიტომ აი რაღაც ცოტა ლოგიკა უნდა ჩავთოთ ყოველთვის ამასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა კიდე აი ამ უცხოურ რაღაც პანაცეებთან და კურკუმა მიყვარს სიგიჟემდე 12 წელია ხმარო პირველთ ინდოელებმა ჩამომიტანეს ძალიან განსხვავებული კურკუმა აი ის რაც აქ იყიდება არა სხვათაშორის ტარმარიკი ქვია მაგას და არა კურკუმა თუ კურკუმა ქვია ესე იგი რუნეტიდან და რუსული მხრიდან შემოვიდა აქ ეს ყველაფერი სიგიჟემდე დამწრობა მე თვითონ სიტყვაზე მოვირჩინე მაგით კი ბატონო მაგრამ აი ასეთი რაოდენობით და ყველა ვერ გახდებით თქვენ ასე. ვერავინ წონას ასე ვერ დაიკლებს, ეს არის სისულელე. მთავარია რისგან გასუქთი და მთავარია იმოძრაო და მე რაღაცა ხელ შეგიწყობს ხადია, ხო? დე. არც ჩემი დოგიშვილით ასე და არც თქვენი კურკუმა რა, ну, არც. აი ძალიან კარგი იქნება რომ თქვენერაც საქმეში ჩახედული ადამიანები ბევრი იყოს, რომ ჩვენ მსვენელებსაც იგივე ვთქვათ, რომლებსაც კითხები გაუჩნდებათ ამა თუ იმ ცენერესთან დაკავშირებით, მოგმართონ. თუ არის შესაძლებლობა, ვთქვა თქვენ სოციალურ კი ბატონო, მე ყოველთვის ქსელშიც ვუპასუხებ. დაგისვან შეკითხვები. ხო, ყოველთვის, მაგრამ ну აი ხომ გეუბნებით, სულ მიგვაქვს, ანუ მე ეს მადგება, მე ეს მშველის და როცა გეუბნები, რომ არა, მოდი ამას შეეშვი. მე თვითონ მქონდა ძალიან დიდი პრობლემა თმის და მიშველა ჩვეულებრივ ქართულ კინძმა
ხალხმო. და როცა ვიღაცას ვეუბნები, რომ ქინძია, რადგან არ ჟღერს რაღაც ძალიან ლამაზად, ხომ ხვდებით, ქინძია რა. აი ეს მომენტი, ეს იგი, ნუ როგორ შეიძლება ხა ქინძმა გიშველოს, ხო? აი ესეთი მომენტი. ანუ დაბლოკა. ძალიან ხშირად, აი ამის წინათ იყო რაღაც ვეგეტარიანულ ჯგუფებს გადავხედე, მაინტერესებდა ეს ყველაფერი და პროტეინის პრობლემა აქვთ ვეგეტარიანელებს, ცხადია და ვეუბნები, რომ აი ღეიონჯა ჩვეული უნდა მოყვანილი ისე რომ იქ, ნუ, სუფთად და ან საჭმოთ მიირთვი, ამიტომ პროტეინია იონჯა და საერთოდ იგნორირება მოახდინა ამაზე. ზუსტად ეს ადამიანი ორ დღეში დებს რაღაც ამ ჯგუფში დებს რაღაც ინფორმაცია, სადაც იყიდება ალფალფა, ამ იგივე იონჯა უკვე ინგლისურად და 4 უნცია ღირს დაახლოებით $18. და უნდა გამოიწროს ეს ამაზონიდან, გესმით? იონჯა, რომელიც აქედან მიაქვთ, მე აკეთებენ იქ რაღაც აი ამ ალფალფას და ყიდან ისე აქეთ აი ამისთან სახით. აი ნუ რაღაც ძალიან გვიყურს ეს მომენტი, როგორ ეთქო. სმენელი გვიკავშირდება ერთ-ერთს მიხმა, რომელსაც აინტერესებს, რომ სადუნა მოგმართოთ სოციალურ ქსელში, მეგობრებო, Facebook-ზე იპოვეთ გვერდს აბი გლუკოზა და დაუსვამთ ინგას ბუნებრივია შეკითხვებს. მისამართს და ტელეფონის ნომერს ჩვენ ერთ-ერთს მიხმა შეგატყობინებთ აუცილებლად, ასე რომ თუ კი დაინტერესდებით, კიდევ ერთხელ დაგვიკავშირდით და ბოლოს, რადგან ჩვენი საითერა დროი იწურება და ბუნებრივია ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ ამარაჩეულობრივ მცენარეებსა და ქართულ პროდუქციაზე. გვინდა გთხოვოთ ერთი რეცეპტი. აი ჩვენ ყოველ დილით გვიწევს ხოლმე ადრიანა დადგომა, ხშირ შემთხვევაში დილით გაგვიწება, ცოტა გვიჭირს ხოლმე და ცოტა მოთენთილებიც ვართ, აი რა შეიძლება. რა შეიძლება გვირჩიოთ, რომ გამოვაფხიზლოთ ჩვენი ორგანიზმი. მოდით ასე ვთქვათ, მოდი დილიდან არა და საღამოდან დალიეთ, დაუშვოთ, ну დაუშვოთ რა. იგივე გვირილა, იგივე ტყის მარწყვის ფოთლის ჩაი, სიტყვაზე, აი ძალიან მარტივი უნებელი. იგივე ბექონდარას რო ეძახე, არ არის ბექონდა, ურცია, ანუ სხვადასხვა რამეა, შეგიძლიათ დალიოთ საღამოს, გამოიძინოთ და გაიღვიძოთ კარგად. აი დილას უკვე რაღაცის დალევა, იმყავის და ჩეულებრივ ჩაი და თუნდაც ვარდკაჭკაჭის, ვარდკაჭკაჭის ყავა შეგიძლიათ დალიოთ, ძალიან გემრიელი სპორტი. ოი, რა საინტერესოა, ვარდკაჭკაჭის ყავა. ციკორის რომ ეძახია, ხომ, თუ სოფლიოში. ქართული ჩვენ გვაქვს. კი ბატონო. ხო და აი ჩეულებრივ გამოიჩინეთ კარგად და თილას უკვე გამოძება აღარ გიჩინეთ. აი თქვენთან შეხვედრა კიდევ ერთხელ მოწმობს, რომ რამ წირი ცოდნა გვაქვს ჩვენ იმ სიმდიდრის შესახებ, რომელიც გვაქვს ქვეყანაში. ხო, და შეკეროს მეკუდე, მეც რაღაც არ ვიცი და მივმართა პროფესიონალს. ჩეულებრივ ამბავია ეს, ხო? ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩვენთან მოგზენებისთვის. კიდევ ბევრჯერ გვესტუმრეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვნათლდებით ამ საკითხებში თქვენი და თქვენი ადამიანების მეშვეობით. დიდი მადლობა. გემშვიდობებით, საუკეთესო სრულებით. მადლობა მსმენელსაც ჩვენთან ყოფნისთვის. ახლა საინფორმაციო გამოშვება სპორტის სიახლეები გელი და გველის და მომდევნო საათში დავბრუნდებით.